ის როგორ ახა? მადლობთ ხე. ჩემო პირველო სიყვარულო, თუ მეორე სიყვარული, თუ ნისასტაევ შეესერჟინა, თუ კიდე რაღაცა. კარგი რა გიორგი, საკმარისია, უკვე მოდი ხალხს უთხრათ რა, რომ ეს იყო უბრალოდ ხუმრობა, იმიტომ რომ ჩვენი სოციალური, ჩემი და გიორგის სოციალური ასაკი და სოციალური სტატუსი მოითხოვს ცოტა სერიოზულობას, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ორივე პროფესორები ვართ და ესე, მაგრამ ჩვენ გვყავს ერთი მეგობარი, ჩემი ანტიდეპრესანტი და მეც როდესაც დამემართა ეს დეპრესიული მომენტები, მივხვდი რომ დადებითი ემოციები არის ძალიან ძალიან კურნავს ამ დეპრესიულ მომენტებს. ამიტომ იას ჩვენს როგორც იტყვიან, აუბით მხარი და კარგით და რაღაც და იამას ამაზე ია თელ ისტორიებს იგონებს. ну რა ვქნათ ახლა იუმორის გზავა ცდი არ არის კი თან კარგად გავერთე და ერთმანეთს მე რე ყვდები სიცილით ამეთი და მე რე კიდე სოციალურში რომ წერენ და დედა და რომ ხოცი ამ მე რეკავ ფაიმე გილოს კარგი ხახნო ახლა მეგობრები ხო მიყვარს უზომოდ როგორც მეგობარი მეთქი და აი რო ვამბობ უზომოდ და დედა და მე როგორც მეგობარი ეს როგორო და ნუ აი ეს არის რა მაგრამ მართლა უზომოდ საქართველოში ძალიან ბევრი მამაკაცები მყავს მეგობრები ნამდვილი მეგობრები მეც ასევე ძალიან ბევრი მანდილოსი მყავს მეგობარი და მოკლედ ვენაც იცო ვართ ორი პროფესორი ორი ქირურგი ორი მეგობარი და ორი თანა მოაზროვნე ბევრ საკითხებში ზოგჯერ რაღაცას კამათობთ მაგრამ ერთი რამე რაც ჩვენ გვაერთიანებს ეს არის მეგობრობა და ალბათ უამრავი საერთო შეხების წერტილი რაც გვაქვს. კი, პროფესიიდან გამომდინარე. და ძალიან კომფორტულად გზავნა თავზე ასულ, აი ამ მოდელს. ასე მგონია რომ 100 წელია გიცნობ. კი, ეგრეა. და თან ჭორავთ ყველაფერზე, რაც არის საჭირო და რაც არ არის საჭირო, ზოგჯერ რამდენიმეს მოდის, მაგრამ მე ეს აი დეპრესია, მათა ანტიდეპრესანტები ვართ, არ უცე ერთმანეთს ეს საუბრობდა. თვითონ პროფესია არის ძალიან სტრესული. მე ვაკეთებ ოპერაციას, მე ჭრის სახეს ადამიანის. სახე რომელიც არის სავიზიტო ბარათი და ვერ დამალავ ვერსად. ანუ ჩემი პროფესია გამოტანილია ყოველას დასანახად, ანუ რასაც მე ვაკეთებ, ყოლა ხედავს და ამას დიდი სტრესი ჭირდება და სტრესის გასანელებლად ალბათ რომ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, ძალიან კარგი ხოვრობა იყო ეს. შენ ლაპარაკობდი რომ აი სახის გაჭრაზე და აი ქართველებს ყველაზე მეტად რისი შეცვლა უნდა? აი როცა აკეთებენ ოპერაცია, აი ყველაზე მოთხოვნადი ოპერაცია რა არის? ხო, ეს არის სტატისტიკის უკვე ამბავი, რომელიც მე არ მაქვს. და არ მინდა რომ რაიმე ტყვილი პასუხი მოგცე. ჩემ შემთხვევაში ჩემთან მოდიან სახის გასასწორებლად, ხო? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აი ზამაით სახეზე აქვს აქცენტი. მე მგონია დღეს სოფლიო მასშტაბით ყველაზე მეტად მოთხოვნადი ლიპოსაქცია იყო არის და იქნება ალბათ, იმიტომ რომ ეს არის მინიმალური ჩარევით მაქსიმალური ეფექტის მიღება. და საქართველოში მამოპლასტიკაც არის ალბათ, მაგრამ ზუსტ სტატისტიკა მე არ ვიცი. ჩემთან მოდიან სახეს. აი ზუსტად არა ყველაზე რთული. სოფლიოში ყველაზე რთული სახეა, ყველაზე ძვირიანიც სახეა, იმიტომ რომ ნებისმიერი ოპერაციის შედეგი, კერდის, საჯდომის, მუცლის შეიძლება დამალოს ადმე სახის შედეგს ვერსად ვერ დამალავ და ამიტომ ეს ყველა ხედავს შე რა სპეციალისტიც ხარ. რატომ იყვარს ციცო ახლა ძალიან აი გეტყვით რატომ იყვარს ციცო, იმიტომ რომ ის არის პროფესიონალი. ის ხო შეიძლება ახლა დაიბრახუნები, აი მე ვფიქრობ ბლაბლაბლა და ის ეთქოს მე არა მაქვს სტატისტიკა. ეს არ არის ჩემი დარგი. აი იმაში ეს პროფესიონალიზმი გამოიხატება მაგაში, რომ შენ რაც არიცი, შენ ამბობ არ ვიცი, თუ რაც ვიცი, იმას ვდგმი. ეხლა მე დაგისვამ შეკითხვას. დამისვა შეკითხვა. გარეგნობაში რაიმე შეცვლის სურვილი ქონია? მე რამე არ მოგწონდა? არა, ჩემზე სიმპათიური. ანუ კომპლექსი. ჩემზე კარგი. ო, არასრულფასოვნების კომპლექსი არ ქონია. არსა, ჩემი სხეულის ყველა მილიმეტრი მომწონს. და ამას ქვია სრულფასოვნების კომპლექსი. რომელიც უფრო საშიშია ვიდრე არასრულფასოვნების კომპლექსი, იმიტომ რომ არასრულფასოვნების კომპლექს რაღაცამდე მიყავხარ. რაღაცის გაუმჯობესებისკენ და სრულფასოვნების კომპლექს მიყავხარ იმისკენ, რომ ყველაფერი მოგწონს, მოგწონს და არაფერ ზომებს არ ღებულობ და დამახინჯდები ბოლოს. არა, აი ორი პროფესიონალის საუბარი. ნუ ახლა როგორ ახლა რა თქმა უნდა ახლა ცოტა მომიმატე ზონაში. ო, ამას გეუბნები, იმიტომ რომ სრულფასოვნების კომპლექს აი შე რომ მაძალებდი ექვსის მერე ჭამას. ეს შეიძლება ჭამას 24 საათი, რა ფერშვება, მაგას არ ვიცი. აი ახლა ვცდილობ ექვსის მერე თავი შევიკავო, იმიტომ რომ ასაკთან ერთად ცოტა ნაკლები ვარჯიში, ძალიან ბევრი მუშაობა, ნაკლები ძილი, ასე ნაკლები ძილი, ნაკლები ვარჯიში
ცოტა ნერვიულობა, აგერ სამწუხოებში დადიხარ და უყურებ რაც ხდება ნერვს მოგიშლიან რა თქმა უნდა და მე რა შენ რო სულ კიდე რაღაცა გააკეთო და კი ბატონო მოვიმატო. აი ეს აი ერთი ალბათ ერთი 10 კილო დამატლები და აბშე შეგეხარბოს ახლა. მე როცა მინდა მაშინ ხო შეგარი რომ მოდიყო შედა რომ მოვდიო ზუ მაჭმა და მაზო და ჭამე მეგონა არ მეგონა ეს გემრიელებს რაღაცა დააწყოს და ცხვირის მიდი ჭამე და როგორ უნდა შეჭამა ეს არის. ეს ახლა შენ ეს. ახლა მაგ შეკითხვა შენთან. დიახ. მოკე ჭორებიდან ეს. ხო. მოკე ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი შენამდე მოსულა. ქრთამებიც კი გადაუხტია ვიღაც ვიღაცეებს, სადაც შენამდე მისულიყვნენ. და ერთი ყველაზე დიდი ჭორი იყო, რომ ისეთი ცნობილი ადამიანი მაიკლ ჯექსონიც კიო იყო საუბარი. მოკეთ ახლა ჭორები, ხო ეს ახლა ჭორბი რო ძალიან იზდება, მაგრამ სინამდვილეში რა ხდება შენთან? აი მაიკ ჯექსონს დაკავშირებით გეტყვით. მე ვთქვი ერთ-ერთ ინტერვიუში, ვზივარ, ჩვენი დირექტორი არის გუნკო იყო, ესეც საწყალი გარდაიცვალა უკვე და ფილმივით შევხედავე ხა ამ სიტუაციას და მოგიყვებით. დილის კონფერენცია და ხსნის წერილს. მაიკ ჯექსონმა უცნობმა მომღერალმა სოფლიოს ყველა წამყვან კლინიკაში გადააგზავნა წერილი. ანუ თვითონ კი არ გადააგზავნა ალბათ ეს წერილი, გაუგზავნეს მისმა, არა, მისმა იურისტებმა, ვიღაცებმა, რომ ვინც აიღებს თავის თავზე რომ გამისწოროს ცხვირი, მე გადავხდი მილიონ დოლარს. ეხლა ამბავს გეუბნებით 1.25 წლის ამბავს რა, წინ იყო ეს მილიონი დოლარი რომ მართლა მილიონი იყო. გადასარევი ფული არის ხო და აი ესე წაიკითხა ეს ყველაფერი, დაკეცა წერილი, გადადო და არ შემიძლია ქართულად ვთქვა, ну что, доктор Адзирзайте. Пробуйте зарабатывать миллион долларов. А батоно, ты магари хар. გააკეთე მილიონი დოლარი, მაგრამ ვინ გაბედავდა მაშინ ჯექსონის იმაიკ მანდუნა უკვე ჯექსონს ცხვირი დაკარგული ჰქონდა. შეხეთაშორის იაპონიაში ვეყავი, ბოლოს ანუ სწავლობდი იაპონიაში და სასწავლო იყო, მაგრამ და იყო კონფერენცია ჩვენი. და კონფერენციაზე ერთმა ქირურგმა უკვე და პირდაპირ დაალაგა პირველი ოპერაცია, მეორე, მესამე და მესამის შემდეგ ქონდა ეს გენიალური შედეგი. ეს იყო პლასტიკური ქირურგიის ყველაზე პოპულარული პაციენტი, ასე ქვია მაიკ ჯექსონს. ქონდა გენიალური ცხვირი, მაგრამ ისეთი ხასიათი ქონდა, რასაც ქვია დისმორფოფობია, ანუ არაფრით არ კმაყოფილდებოდა ადამიანი. და რომ მოდიოდა ექიმთან, ხელს აწერდა, რომ მე თან ახვავარ ხო გეონები, არა შეიძლება გართულდეს. ყველაფერზე აწერდა ხელს, ოღონდ კიდე უნდა და კიდე უნდა და კიდე უნდა და რუსები ამბობენ ადაბრა-დაბრანი ნიში, ესე მაინც ის ეძებდა რაღაცას, ეძებდა და ბოლოს მიიღო, რაც მიიღო. ანუ დაკარგა საერთოდ ცხვირი და იმ პერიოდში იყო ეს წერილები დაგზავნილი სოფლიოს ყველა ქვეყანაში წამყვან კლინიკებში და მე მოსკოვში მუშაობდი, წამყვან იმის იქით კლინიკა მოსკოვში არ იყო. გარეგნობაში რაიმე შეცვლას რომ მოინდომა საქართველოში ვინმეს ანდობდი საკუთარ სხეულს? კი, რა თქმა უნდა. ეს კაც კუზანოვებს. აა, ოკეი. რატომაც არა. ხო. კალანტაროს. ოკეი. ვაუ. აჰა, ეს შენ თუ ამბობ მაგას, ეს უკვე ნიშნავს ძალიან ძალიან დიდ რამეს, რაც ავანდობდი, აბა რას ვისაუბრებ? რაღაცა, რა ვიცი, მოვინდომე, რა ვიცი, ბოტოქსის გაკეთება ან რაღაცა, ნუ ჯერ ციცო. რა თქმა უნდა, მე ეს უნდა გამლაზოს, გამთახოს, მითხარს, მჭირდება თუ არ მჭირდება? ეს ძალიან კარგი ყველა შეჭirdება. კარგი, ახლა მე რა თქმა უნდა ბოტოქსი რაც. ვაი მე კარგით რა. აი ახლა ბოტოქსი გავიკეთო. აბა რა. შეხედე ეს მშობა ბოტოქსი გაიკეთე. არ გავიკეთე. რატო? იქ იქნება ნაოჭები. არა, შენ კარგი ნაოჭის კარგია პროფესორს უხდება. იცი რა არის? არ არის კაი ნაოჭები. ნაოჭებზე კოცნა არავის არ უყარს. შეხედე გამლანძღა, გამთათხა, გამასწორა მიწას და მე კი ვფიქრობ სექსი არის. არ არის სექსი ნაოჭები? სექსი? კაცი ნაოჭები სექსია. აი რა. ახლა გადაკეცილი კაცი ესე და ბავშვი არის, ახლა ბავშვთან ახლა ქალებს უყვარს კაცებთან და კაცი თურჩო და მესე ნაუჭია ისა და ჭაღარა და ეს არის სექსი. არა. არა. სექსი არის მელოდი კაცი, პაპატი. ნუ ახლა გემოვნებაზე, აი ესეც კიდე ხდება რომ გემოვნებაზე ვერ ყავა. არა, ადოგენული ალოპეცია. გასაგებია, მაგრამ არ ალოპეციის გარეშე და სხვა შურის კი ბატონო. კარგად გამონაკლისი ყველაებიდან. ხო, რა თქმა უნდა, გამონაკლისები ყვა. ახლა შეკითხა უნდა დაგისვა. ესე იგი შენს პაციენტს თუ მოსწონები ხარ? დიახ. თუ რაღაცა შეგიყვარდა შენი პაციენტი, რომ უკეთ ოპერაციას მიყვარხარ და რაღაცები და გაგვიზიარეთ ბოლო როდის იყავით შეყვარებული. უჰ. კი ბატონო, პაციენტებს ბევრს.
ქალიან კაცია. განსაკუთრებით ქალებს. აი ეს ქალი რო ჩამოდის სულ ამერიკენში. ო, ამერიკელი ისე იჯდება ჩემს და ისეთ საჩუქროს ჩუქნის. ის რაღაცა ძანზურიანი რაღაცა რო გაჩუქა. მაგეთია, აგერკი ბრილიანტია. ჩუქა. ხო. ხო და ძალიან უყვარა. Ну, იმიტომ რომ მართლა ისეთი ტრანსფორმაცია მოხდა მის ცხოვრებაში, რომ მეუბნება რომ მე დედა ერთი მყავდაო და ეხა შენც ჩემი დედა ხარ, იმდენად ხო ხდება რა, რაღაცა მართლა გამოგივა შედევრი. მე მაგალითად ჩემი ნამუშევრებიდან ზოგიერთი მართლა შედევრი გამომსვლია და მიწერია შედევრ ნომერაძინ შედევრი. როდესაც მაგდა 13-მდე ავედი, აი 13 ნამუშევარი მართლა შედევრი გამომივიდა, ისეთი კარგი გამოვიდა. და ეს არის ერთ-ერთი ეს კალბატონი და ერთი მამაკაცი იყო ემირატებიდან, შახის ცხენი ყავდა. ვაიმე, რამდენი ოპერაცია გაუკეთე იცი. ჯერ თმები გადამანერგია. მერე ეს ამოუქაჩე, მერე თვალები გამაკეთებინა, მერე სახის დაჭიმვა გამაკეთებინა და თურმე შეუყვარდი ამ კაცს და ბოლოს მეუბნება რომ კიდევ რა მოვიფიქრო რომ შენი სკალპელის ქვეშ დავწვეო და მე ვთქარი კარგად ხო ხარ, ნუ საკმარისია. ესეც მაგრამ აქ საუბარი არის გაგვიხედ ბოლოს როდის იყავი შეყვარებულიო. დიდი ხნის წინ. ხო. ძალიან დიდი ხნის წინ და ეხლა შეყვარებული ვარ ჩემ შვილიშვილზე. აჰა, ისე ხარ შეყვარებული. ერთ-ერთ ინტერვიუში არ აღნიშნე რომ ყავს საყვარელი ადამიანი და თავს ბედნიერად ცნობ. ხო, მაგრამ გეგმა უახლოეს მომავალში მეორე ნახევარი ოფიციალურად გაგვაცნო. სად ვერ ვიტანა ეს ოფიციალურად რაზმა, ბეჭედი დარტყმა, მანდამას ლოგიში რო და ისე იგი, სანამ ლოგიში დაწვევი, ჯერ პასპორტი, ბეჭედი ყველას უნდა აგზობი და მე შედეხალო რა უბიტურება. რა ხა საქართველოსში ვარ გიორგი. უბრალოდ მე ცოტა, მე არა ვარ საქმე ჟენევაში ვარ და აი სულ არ მაინტერესებს. მე სამკუთხედში ვარ. აჰა. მე ხო სამკუთხედი, პარიზი, ჟენევა, თბილისის სამკუთხედი და შესაბამისად ხა ყველგან ბეჭებს გარდავარტყავ. ხო. ამ ბეჭებს არა ხა შენ ხელი არავისთან არ მოაწყო. არა, ხელა ქონება გაგიშტი. ხო, აი გარი რა. მე რა იქნება ვიღაცას და ეს სურვილი რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა. ხო, ბეჭდის გარშეს მშვენივრად ქნობ თავს, ძალიან კომფორტულად. ცისო მოკლედ, შენ ჩემთან იყავი სახლში, მოკლედ ჩემი რეზიდენციაში შენს უყოს ხარ, მაგრამ ახლა უკვე ოფიციალურად და მადლობა, ვინც მოვიდა ჩემთან რეზიდენციაში და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო კომპანიას ქვია ჰოცელი. და ამ ჰოცელის ადამიანებმა მოკლედ თხოვეს, რომ შენ გადმოგცეს პატარა ვაუჩერი. მოკლედ ამ ვაუჩერში არის რა? მე ვთხარი, მე თქვი რაღაცა კარგი რაღაცა უნდა მეთქვა ციცოს მე, ხა რაღაც რაღაცას ვერა და მოთხარი და იყო საუბარი ბათუმი, კახეთი, თბილისი, ნუ მოკლედ whatever. მოკლედ საბოლოო ჯამში, რადგან შენი ხასიათი და ჩემი ხასიათი არის ჩვენ ესეც გვაქვს საერთო. მე ვთხარი ჩვენ გვინდა ისეთი საჩუქარი ვიცეთ ციცოს, რომ და მეც მოვითხოვე სხვადასხვა ის მეც იგივე მომსეს. ესე იგი, რომ ორი ღამე ორი ადამიანი ნებისმიერ ადგილას, სადაც არის ჰოცელი. ანუ წარმოგიდგენი რა გამოვარტყით ყველაფერი. მოკლედ გინდა თბილისიო, კახეთიო, ბათუმიო, სადაც გაგიხარდებაო და მოკლედ ციცო ჯან. და როცა გაგიხარდებაო. და როცა გაგიხარდებაო. მოკლედ ორი დღით ჰოცელი ჩვენ გვთავაზობს ორი დღე, ორი ადამიანი საქართველოს ნებისმიერ ადგილას, სადაც არის ხოცელი. მოკლედ ყველაზე საკეთესაც უნდა აღვიჩინოთ იქ მოწავედ რა. მაგრამ შეხედე ორი ვაუჩერი გვაქვს. ორი დღე ღამე და ორი კაცი მე. ოთხი გამოდის. ხო, ანუ ფაქტობრივად ოთხი, ანუ ჩვენ ერთად თუ წავალთ ეს გამო ოთხი დღე და შეიძლება სასაკრავს ეს მე გადავწყვეტ. კი ბატონო. მოკლედ ახლა თელი თემა არის ესეთი რაღაცა, რადგანაც ეს არის ну შეკითხვა იყო რაღაცა, რადგანაც ეს ხოცელი საკმაოდ აი კომპანიამ თუ ბევრ რაღაცებს აკეთებენ და აი ცნობადობის კუთხით როგორ შეიძლება გაიგო და განსხვავო ეს კომპანია სხვა კომპანიებიდან, რა განსხვავებული. ანუ იცი რამდენი ფერი აქვს ამ ლოგოზე ამ კომპანიის? აკი არის თეთრი, მაგრამ იცი რამდენი ფერი არის? ვიცი. რამდენი? ხედავ. 7. 7. ყველა ლამაზი ფერები. ნუ მოკლედ პრაქტიკულად შეიძლება დავხადოთ ნებისმიერი ნახატი ამ ფერებში. შვიდია, ხო? შვიდი. აბა მითხარი ახლა. აბა მითხარი. შენ თუ იცი სლოგანი ჰოცელის რა არის? მოკლედ, ესე იგი, სლოგანი არის გეორები ჩემი დაანგრეული ქართულით, ვერ გავემიორე. თან ისეთი ჯუ ჭუ ყველაფერი შეგინდა არის. დაზო გვაჭკვიანური არ, დაზო გვაჭკვიანურია გავიგეთ, მაგრამ ამ ერთ სიტყვაში ჯუ კუ ხო მოკლედ დავიწაჭი, მაგრამ მართ დაზო გვაჭკვიანური არის და საერთოდ მე როს რა საღაცა დავდიოს უყოფილი სოგავ ვცდილო, მაგრამ არასდროს არ გამომდის. სოყოს ყიდულობ ბილეთებს ბოლო წუთი, სასტუმრო ბოლო წუთი და რა ვიცი,
და აზოგვაჭკიანური იმედია ჰოთსელზე ვნახოთ ავტესოთ ახლა მაგათ უკაგები არა მე მგონი ჰოთსელი ისეთი კარგი კამპანია არის რო კი არ უნდა დაზოგო პირიქით უნდა გამოიჩინო ბლაგაროცტვა და უნდა დახარჯო ალბათ გემრიელად მოკლედ ორი ღამე ორი ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით მეც ამაგ ეგეთი მე უნდა მოქცეს მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ორი ღამე შენ? ხო, ორი ღამე შენ, ორი ღამე მე. ძალიან კარგი. ძალიან კარგია. შევხვდებით. ძალიან მისიამოვნე, მართალი გითხრა. ხო, მე ძალიან მომწონა. გავიქეცი ოპერაციაზე. შესაძმედი ხარ. მე ახლა მიდიარ საუნდტრეკო მაქვს ანახავი. ვითხებს უნდა მივიზდიო და შენ უნდა მიხედო. ერთ მეკვეშა ვარ, ლაბა მე და შენ მეც ვიდიარ საუნდტრეკო. მოკლედ მივხედოთ მედიცინას რა. კი ბატონო. კარგი.